მოგესალმებით მეგობრებო, გავაგრძელოთ ჩვენი საუბრები. დღეს მინდა ჰომილიები მოვიყვანო იოანე ოქროპირის, ეს არის მარხვასთან დაკავშირებით. იმის შესახებ, რომ მარხვის დაცვა არ არის საკმარის იმისათვის, რომ ჩვენ კომპეტენტურები გავხდეთ ზიარების მისაღებად. Მაგრამ სიწმინდე არის უპირველეს ყოვლისა საჭირო. ვინმე სყენინებით გართობას ჯის მათ, ვინც ამაშია დამნაშავ, სანამ ისინი მიაღწევენ სატანჯოს ადგილს, ასევე რაც შეეხება ფიცისგან თავის შეკავებას და მათ, ვინც ვერ მოახერხა ფიცისგან თავის შეკავება. მოკლედ, მე ხა მინდა რამოდენიმე ფრაზები წავიკითხო ოქროპირის ჰომილიებიდან და არის ძალიან საინტერესო ჩვენი სულიერი ცხოვრების გასაუმჯობესებლად. ასევე მინდა გითხრათ, სანამ დავიწყებ ამ თემას, რომ ადამიანები ავატარიან. ბოროტება იმდენად უბნელებს გონებას, რომ ცუდის გარდა სხვაზე კარგზე აღარ ფიქრებათ. ვის რა მოსაკითხებზე იარონ და ვის რა დაუშავან იმაზე ფიქრობენ. და რა იმას, ვის რა ასწავლონ და ვის როგორ დაეხმარონ სიყვარულში და სიყვარულის მშენებლობაში. გავაგრძელოთ. საბოლოო ჯამში სეზონი მარხვის დასასრულს უახლოვდება და ამიტომ ჩვენ უფრო გულმოდგინედ უნდა მივუძღვან თავის სიწმინდეს. რადგან როგორც მათ შემთხვევაში, ვინც რბოლას ატარებს, მათი ყველა წრეს შემოვლა უსარგებლო იქნება, თუ ისინი გამოტოვებენ პრის. ასე რომ, არც ამ მრავალმხრივი შრომის და ღვაწლის შედეგად მივიღებთ რაიმე სარგებლოს მარხვასთან დაკავშირებით, თუ ჩვენ არ შევძლებთ წმინდა ტრაპეზით სუფთა სინდისით ტკბობას. ხედავთ რა სამას ოქროპი. არაფერი მარხვას შენ იმას არაფერი არ აქვს ძალა შენ ჭამა უჭმელობას, უსმენ უჭმელობას, თუ შენში არ არის რამე შედეგი არ დაიდო და შენი სინდისი არ გასუფთავდა და არ დატკბიან შენ სინდისში. ამაზე დანიშნულია მარხვა და მისი დაცვა და ამდენი დღე და საერთოდ საზეიმო შეკრებები. სმენა, ლოცვა, სწავლება ემსახურება მხოლოდ ერთ რამეს, იმისათვის, რომ შენ გაიწმინდო. ცოდვები, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში ჰქონდა ჩადენილი, შეგვიძლია სულიერ გაბედულებით რელიგიურად მივიღოთ ეს უსისხლო მსხვერპლშეწირვით. ანუ ნახეთ, ცოდვები, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში ჰქონდა ჩვენ დაგროვილი, შეგვიძლია სულიერი გაბედულებით რელიგიურად მივიღოთ უსისხლო მსხვერპლი, რომელთაც ჩვენ მართლდებით. ასე რომ, ეს არ უნდა იყოს შედეგი იმისა, რომ ჩვენ ამდენი შრომა სრულიად უშედეგოდ და ყოველგვარი მოგების გარეშე გავატარეთ. მას ყველამ თავისი განიხილოს, რა ნაკლი გამოასწორა, რა სიკეთეს მიაღწია, რა ცოდვა განდევნა, რა ლაქა განიწმინდა, რა მხრივ გახდა უკეთესი. და თუ მან აღმოაჩინა, რომ ამ კარგ მოძრაობაში რაიმე მოგება მოიპოვა მარხვითა და თავისი სულიერი ღვაწლით და აცნობიერებს თავის ჭრილობებს, ნება მიეცით მიუახლოვდეს იესო ქრისტეს. მაგრამ თუ ის დაუდევრად დარჩა და არაფერი ჰქონდა საჩვენებელი იმისათვის, რისთვისაც იბრძოდა და იხუწოდა გარდა უბრალოდ მარხვისა, რომ რაღაცა არ შეჭამა, შეჭამა და არაფერი გააკეთა სწორი გარდა ამისა, უჭმელ უსმელობისა, და ე დარჩეს გარეთ, ანუ ეკლესიის გარეთ. და ეკლესიაში შემდეგ შეუშვით, როცა განწმეც ყველა ამ დანაშაულს, რაც მან ჩაიდინა მოყვასის წინაშე. გაზოგადოების თვალში. არავის დაესვენებინა მარხვა მხოლოდ მიუხედავად იმისა, რომ აგზელებს არავის ჩაეთვლება მარხვა სიმბოლურად მხოლოდ და მხოლოდ იმის გათვალისწინებით, რომ აგრძელებს ბოროტ პრაქტიკაში თავის რეფორმებს. რადგან სავარაუდოა, რომ ის, ვინც მარხვას გამოტოვებს, შეიძლება მოიპოვოს შეწყალება, რომელსაც აქვს სხეულის უძურება სასაჭიროდ, მაგრამ შეუძლებელია მას ჰქონდა საბაბი, ვინც არ შეაცვრა თავისი ნაკლი. ანუ ხვდებით, ხო, მარხვა თქვენ ვერაფერს ვერ გიშველით, თქვენი ეკლესიურობად ვერაფერს ვერ გიშველით, თუ თქვენი სხეულის უძურება არ გაასაჭიროთ, თუ არ მოსპეთ თქვენში შეუწყალებლობა თქვენი მტრებისა. მაგრამ შეუძლებელია მას ჰქონდა საბაბი, ვინც არ შეაცვრა თავისი ნაკლი. ამ საკუთარი ნაკლის გამოსწორება არ სურს და კიდია
ინტერგაზე გადმოდის კიდია კეთკედავება. შეუძლებელი არის ასეთი ადამიანის არ გასაჩივრება. შეუძლებელი არის ასეთი ადამიანს საბაბი კონდეს რომ მე სხვაში ნაკლს ხედავ და საკუთარ თავში ნაკლის ნაკლი არ შეასწროს. თქვენ არ გიმარხულიათ, ეს შეიძლება იყოს ხეულის სიცოცხლის გამო. მითხარი, რა მიზეზით არ შეულიგდი შენს ტრებს? Ანუ თქვენ თუ ამბობთ რომ თქვენ ხეულის უძურების გამო ვერ მარხულობთ სიცოცხლის გამო, მაშინ მითხარით, როგორ ამართლებთ იმ ფაქტს, რომ თქვენ არ ურიგდებით თქვენს ტრებს? მართლა აქ ხარ ხეულის უძურების კისებისთვის? Ანუ მართლა ამ მდგომარეობიდან გამოიძახი, რომ თქვენ ხეულის უძურების გამო ვერ მარხულობთ? Da, mi-am amtkicert tkvens marxvaze khelisaqebas. Ise tu inarchuneb shurs da sizulis ra bodishi moixade mashin me rom moktkhove. Tu ise shenshi shuri da boroteba. Mashin ra azri khonda shens sinanums da bodishis moxtas. Amgor danashauls veram shezdeb tavshesapar sxeulis uzurebis chasachivalit. Da es iqo khristes iqvaruli adamianebis mimart. Ese igi mtsnebis mtavari. Da ის ვინც ჩვენ სიცოცხლეს იცავს, არ უნდა დაზიანდეს სხეულის სისუსტის გამო. სხეულის სისუსტი ჩვენ მოიმოზიდეთ, აი თუნდაც თვალები მეღლება, ასევე იციან ხოლმე, მე ეს არ შემიძლია, მე ეს როგორ შემიძლია, ჩემ მე უძლური ვარ, მე ამას ვერ გავაკეთებ, მე არ შემიძლია სულიერი ცხოვრება, მე არ მესმის ესე ყოველ დღე ბიბლია ვერ კითხოდი და საღამო. Ну დააზიანებთ სიცოცხლეს ქრისტეში თქვენი სხეულის უძურების გამო, რადგანაც მარხვა ზუსტადაც ის არის, რომ არ შეინარჩუნო შენში შური და სიძულვილი შენი მტრებისა. Აი ეს არის მარხვა. Მე მგონი კარგად ხსნის ოქროპირი და ატომღაც ამათმა თავის თავზე მოირგეს ამ მამაოებმა და სულ დაამახინჯეს ეს ოქროპირის და მათი საერთოდ სულიერი გაგებაც და მართლმადიდებლობაც. ეს მამაობა ხო საშინელებაა საერთოდ, რა სექტაა ღმერთმა იცის რა, რას გადაგები. გავაგრძელოთ. მაგრამ რადგან ჩვენ გვჭირდება ყველა ღვთაებრივი კანონის ერთნაირად პრაქტიკაში განხორციელება და განსაკუთრებით ის, რასაც კანონი გვთავაზობს, არავინ არ უნდა მივიჩნიოთ მტრად და უნდა შევინარჩუნოთ და არ უნდა შევინარჩუნოთ წყენა დიდხანს, არამედ დაუყოვნებლივ შეურიგდეთ. პარალელს გავავლებ მათ სხვა ეროვნება. თუ მიხვა ტაძარში სალოცავად, გაგახსენდება რომ ვიღაცასთვის ვიღაცას ძვირი გაუკეთეო, წადიოდი ჯერი შემოირიგეო მტერი, მერე მოდი და შემოწირეო. თუ რამე გქო. უფათა მისატან. მოგიწვიეთ დღეც, რათა გესაუბროთ ამ ცნების შესახებ. რადგან როგორც ვერ წარმოგვიდგენია, რომ მეძაოსა და ღვთისმობელს შეუძლია წმინდა ტრაპეზის მიღება, ტრაპეზის ანუ გახსენების საღამო, ასე ვეძახით ჩვენ ზიარებას. გახსენების საღამოს, პურის და ღვინის სახით. თუ ჩვენთვის წარმოუდგენელია, რომ მეძავი და ღვთისმობელი ეზიაროს ამ ტაბლას, მაშინ ასევე შეუძლებელია, ვისაც მტერი ხავს და ბოროტებას ატარებს, ისარგებლოს წმინდა ზიარებით. კაცმა, როდესაც სიძვა ან მრუშობა ჩაიდინა ამავდროულად, როცა აღასრულა თავისი ნება, ცოდვაც დაასრულა იქვე. იმიტომ რომ შეასრულა ის, რაც გულში წედო, ცოდვად აღსრულდა. და თუ მას სურს გამოჯამრთელდეს ამ დაცემისგან, ფხიზლად ცხოვრებით, მას შემდეგ დიდი მონანიების გამოვლენ შეუძლია გარკვეული შობა მიიღოს თავისი სულისათვის. მაგრამ ვინც გაგურქვავებულია, ყოველდღე ერთსა და იმავე უჯრედებას ჩადის, არასოდეს დაამთავრებს ამას. პირველ შემთხვევაში საქმე დასრულდა, როდესაც ცოდვა დასრულდა. მაგრამ მის შემთხვევაში ცოდვა ყოველდღიურად არის ჩადენილი, რაც უპატიებელია უკვე. Ali ხედავთ როგორ უყურებს პავლემოს ისა ივანე ოქროპირი ცოდვებს. Და არასოდეს არ არის მომხრე იმისა, რომ ეგევები მეორე აღსარებაში. აღსარებაში რა გაგებით, არა ის, რომ ვიბუტბუდოთ მამაოსთან რაღაცები. სულიერ ცხოვრებაში, შენს წვენაში, წვენის აღსარებლობაში, ერთ ეგივე ცოდვის სახული შენ აღარ უნდა იყოს. Торо ის რომ ჩვენ შეstomებს უშვებთ ამისგან დაზღვევები არ ავარდ. რომ სადღაც შევწდები და რაღაცაში შეstomას დაუშვებთ. ამიტომ არ უნდა მივცეთ საბაბი ბოროტს. არამედ სიმართლის იარაღად ვაქციოთ ჩვენი სხეულები. და აღარ გავიმეორებთ ის, რისი გახსენებაც ახლა გვცხენია. ეს არის მართლმადიდებლობა. რა საბაბი შეიძლება კონდეს,
როდესაც გთხო რომ ნებით მივაწოდოთ თავი ასეთ ბოროტურ ჩხულს, ანუ რა გამართლება შეიძლება კონდესო ადამიანსო, როდესაცო თავისი ნებითო ამ თავს უძღვნით ამ ბოროტურ ჩხულს და არაფერს არ გეუბნებით რომ არ გამოსწორდეს. Რა გამართლება შეიძლება კონდეს? Ან რა საბაბი კონდეს შეიძლება იმას, ვინც თავის სხეულს ამ თავის შინაგან ბოროტურ ჩხულს უგდებს. Როგორ შეგეძლია თქო შენს უფალს, რომ იყოს შენ და მე რბილად განწყობილი და მოწყალი, როცა ასეთი მკაცრი და მიუტევებელი იყავი შენი თანამსახურის მიმართ? აი ხედავთ ოქროპირი როგორ უკავშირებს აი ესო სიტყვებს, რომ თუ ერთი მათგანიც კი გძურთ და ვიღაცას სულელო უწოდეთ, ამისთვისაც კი გენის სასჯელის ღირსი ხარ თუ ანუ ცეცხლოვანი ტბის. Და რამხედრად ფაქიზია ესო სიტყვები, რომ არავინ არ გამართლდება, ვინცაც თავისი ძმას ძურს, თუნდაც წერი იყოს. Არ უნდა ჩაიდო შურიზება, ზიზღი და სიძულვილი, იმიტომ რომ გამართლება არ გექნება ღმერთისგან. იესოსაც შეეძლო თავისუფლად შეეგინებინა, შეებილწა იქ და რაღაცა წინააღმდეგ წასულიყო და ეგინებინა და დაეწყო რაღაცა ტრობა და შური ჩაედო მათ თავის გულში იმ მტრების მიმართ, ვინც მას ურტყავდნენ და ეუნებოდნენ: აბა, ჩვენ ხომ მეფე ხარ, გვიცი ნასწარმეტყველები ვინ დაკარტყა. ხმატია, ხმაც არ ამოუღია, უბრალოდ ცრემლები გადმოსვიდა და უთხრა პატიმ: მამა, რამე თუ არ იციან რას აკეთებენ? აბა, ჩვენ მაგხელა სიყვარული გვაქვს. როდესაც ჩვენში იქნება შური და ტრების მიმართ სიძულვილი, აი ჩვენში ამ ბოროტურ ჩხულს ვკვებავთ და ჩვენ ზიერების ღირსი აღარ ავართ. ნამდვილად ფაქიზია, ხო ხდებით ეს სულიერ თემა? გავაგრძელოთ ეს მესამე სტროფი ოქროპირის. მაგრამ შენი თანამსახური იქნება ზიზღით მოგექცა? ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ თუ შენ მიუტევებელი იყავ შენი თანამსახურის მიმართ, როგორ უნდა იყოს შენს მიმართ განწყობილი ლომობიერად ღმერთი, თუ შენი თანამსახურის მიმართ არ ხარ მობიერი და ხარ მკაცრი და მეუტევებელი. მაგრამ შემდეგ ასე უპასუხოთ, რადგან შენი თანამსახური იქნება ზიზღით მოგექცა, იქნება იმა გამოიწვია შენში ის, რომ შენ გაბოროტებულიყავ. დიახ, იტყვი და შენ ხშირად ზიზღით ეპყრობ ღმერთს. და რა შედერებაა საერთოდ თანამსახურსა და უფალს შორის? ძალიან დიდი და ძალიან ახლო, იმიტომ რომ თვითონ ღმერთი აიგივებს თავს ადამიანთან. იესო აიგივებს თავს ადამიანთან და გეუბნება, რომ რაც გაუკეთეთ თითოეულ ამ მცირეთაგანს, ის მე მიყავით. აი რა მხედათი დაიყვანა ხო მოყვასისა და ღმერთის სიყვარული ერთმანეთში? თუ ეს არ არის, ისე შენ არ ახარ ღმერთის მოყვარული, ამიტომ ორი ადამიანი რო ჩხუბობს, არცეც არ უყვარს ღმერთი. ღმერთი რო გიყვარდეს, კი არ იჩხუბებდი, შეაყვარებდი ადამიანს და მეორე ადამიანს. აი ეს ძალიან კარგი თვისებაა, ეს არის ქრისტიანული თვისება. იყოლებოდით ურთიერთას. რაც შეეხება პირველს, როცა ის ალბათ რაიმე სახით გადაშავდა, შეურწყოფა მოგაყინა და შენ გაბრაზდი. ანუ როგორი რაღაცა იცი? დაშავდა შენი მდგომარეობი და შენის ქცევებიდან, ის დაშავდა ფაქტიურად, რაღაცა ზიანი მიაყენა შენ მას, შენის აქციები და გამოიწვია აგრესია და შეურწყოფა შენს მიმართ და შენს გაბრაზდი. ანუ შენ გამოიწვია და იმის რეაქციაზე ისევ შენ ბრაზდები? შენ კი შეურაცხყოფ უფალს ამით, როცა არც უსამართლოდ გექცევა და არც ბოროტად გიხდის ღმერთი. პირიქით, ყოველ დღითი დღე ღებულობ მისგან კურთხევას, ყოველ დღე. მაშ დაფიქრდი, თუ ღმერთმა არჩია მკაცრად გამოეკვლია რაკეთდება მის წინააღმდეგ, მაშინ ჩვენ არც ერთი დღე არ უნდა ვიცხოვროთ ამ დედამიწაზე, თუ ღმერთმა ჩვენ ყველაფერი კაცრად გამოიკითხა და არაფერი არ გვაპატია. როგორც წინასწარმეტყველი დავითი ამბობს: უფალო, შენ ამომიყვანე შავეთიდან და მაცოცხლე, რომ არ ჩავსულიყავი საფლავში. 29 ფსალმის მესამე მუხლი. და ყველა სხვა რამის გასავლელად, რაც ყოველი ცოდვილი სინდისმა იცის და რაც არ იცის. მას არ ყავს ადამიანური მოწმე ცოდვილს, არამედ მხოლოდ ღმერთი ხედავს მის ცოდვას. ჩვენ რომ პასუხისგებაში მიგვეცა დამნაშავეები, რა შემწეობა შეიძლება ველოდოთ ასეთი ცოდვილების ცოდებისთვის,
Ramochtebuda tu ești ჩვენს ლოცვებში ჩვენს უგუნურებას და დაუდევრობას განიხილავდა და როგორც სანამ ღვთისწინაშე გავარდა ვევედრებით მას ჩვენ არ ვავნეთ მის მიმართ იმდენ შიშს და პატივისცემას როგორც ამას მსახურები აკეთებენ თავიანთი პატონების მიმართ როგორც ჯარისკაცები აკეთებენ თავიანთი ოფიცრების მიმართ როგორც მეგობრები მეგობრების მიმართ როდესაც შენ ესაუბრები მეგობარს შენ ყურადღებას აქცევ იმას რას აკეთებს ის შენთვის მაგრამ როცა ელოდები ღმერთ შენი ცოდების გამო დაითხო მისგან პატიებას ამდენი დანაშაულისათვის და ფიქრობ რომ პატიებას მიიღებ ხშირად ხარ მოუსვენარი და შენს ფიქრებში და როდესაც შენი მუხლები მიწაზე დევს ღმერთის წინაშე შენ გონებას აძლე უფლებას იმოგზაუროს ყველგან ბაზარში სახლში ტყუილ უბრალო და უაზრო ლაპარაკობ შენი პირით იმას რაც შენ თვითონ არ გესმის რას თხოვ მას და ამას ჩვენ გამიცდით არაერთხელ და ორჯერ არამედ ხშირად ღმერთმა აირჩია მხოლოდ ამის გამოკვლევა როგორ ფიქრობ შეგვეძლება პატიების მოპოვება თუ რაიმე საბაბის პოვნა მართლა გონია რომ არა როდესაც ჩვენ თვითონ ვერ ვიცით რას თქვით ღმერთს და როდესაც ჩვენი გონება ესე დაფრინდავს აერში გავაგრძელოთ მეოთხე სტროფი მაგრამ რა მოხდება თუ ის ბოროტი მეტყველება რომელსაც ჩვენ ყოველდღე არაკეთილ სინდისირად ვამბობთ ერთმანეთის წინააღმდეგ ჩვენს წინააღმდეგ წამოიჭრება ჩვენ ადვილები ვართ ბოროტების საქმნელად ჭკუა ყოფნის, მაგრამ სიკეთის გასაკეთებლად ჭკუა არ ყოფნის. მათ ყურაშვილები არიან იერემიაში ხო წერია, ვერ ისწავლეს უფლისწინების შესრულება და უფლის სიტყვის გაგონება არ უნდათო. ამიტომ თუ ჩვენ ბოროტი მეტყველება არაკეთის სინდისად გამოვიყენთ ერთმანეთის წინააღმდეგ, რა იქნება ის თუ ჩვენასაც სხვის წინააღმდეგ ვაკეთებით, ჩვენ წინააღმდეგ წამოუჭრიან იმას, რასაც ჩვენ სხვას უსურვებდით. ისევე როგორც ნაჩქარევი განშა, რომლითაც ჩვენ გმობთ მეზობელს. აი, ჯერ უფალს არ ჩამოსული, უფალს არ გამოუკვლევია და შენ უკვე იმ ადამიანს ჯავრდებ და უხსენებ წარსულ დანაშაულს, შენ ხო ეს გააკეთე? რატო გააკეთე? თუ ეს გინდოდა, ეს რატო არ გააკეთე? რატო არ მიიყვანე ბოლომდე თუ დაიწყე? იმის მერე გავიდე ორი წელი თუ წელიწად ნახევარი, რას ქვია? ბევრი რამე შეიცვალა. ეგრე ბოლო-ბოლო ოჯახები ინგრევა. რას გეკინე თუ არა ხან ეს მოხდა, ესე უნდა მიყვე და ბოლომდე მიყვე. შენ ვინახა რომ უწყვიტავ ადამიანს როგორ მოიქცეს. როდესაც შენ თვითონ შენ ცოლთან ვერ დაგილაგებია ურთიერთობა. ხედავ, ანუ ადამიანი კი ბატონო, ჩვენ ყველანი ერთმანეთის გამხიზიანებლები ვარ და ეგ არის სიყვარული, ავიტანოთ და ვასწავლოთ სიყვარული და არა ის რომ ჩვენ მიუთითოთ ერთმანეთს ჩვენს დანაშაულებს. აი შენ ხო ის გააკეთე, ნახე, ეხა ითოდე ესე მოგივა და ესე გიზავ. ალბათ თუ ესე არ გააკეთე, ნახე რას გირავს გიზავ. არასწორია ეს. ძირში ვერასწორი, იმიტომ რომ სიყვარული არ უდევს საფუძვლად. ყოველივე ეს რაც სიყვარული და რწმენით არკეთება, ყველაფერი ცოდვაა. აი საიდან იღებს სათავეს ბოროტება. და ბოროტება ფეხებს რო ვერ ჭამს სიყვარულს, ცხადია, იმიტომ რომ სიყვარული ყველა ცოდვას ფარავს. შენ მიიღარ ადამიანს რომ განჯის ხვის მონას, ხმელ შეუძე მის წამოყენებ. და რა იცი შენ რომ ღმერთმა იმ განსასწრებში, იმიტომ ჩააგდო რომ იმის მეშოობით ხვისთვის ნუგეში მიეცა, რადგან მან გაიარა ეს განსასწრები. და სხვას დაეხმაროს მისი ასეთი კომარო როგორც იობის მაგალით. კიდე გავხსენოთ ოსიას და მისი ცოლის მაგალითი. ოსიას ცოლი ღალატობდა, მაგრამ არავის ქვები არ ჩაუკოლია. და დიდი მაგალითი დაუდო კაცობრიობას ოსიას მოთმინებამ, რომ არასდროს არ მოკლა თავისი ცოლი მრუშობის გამო. ესეც მნიშვნელოვანი არის. ქალს თუ უყვარხარ, ყოველთვის უნდა მისცე თავისუფლება, რომ არა ძალადობით აგირჩიოს, არამედ თავისი სრულიდან გამომდინარე, რომ შენს გარეშე ცხოვრება არ უღირდეს, ვერსად და ვერავისთან ვერ ხარობდეს შენს გარდა. აი ეს მდგომარეობა, ეს თავისუფლება თუ არ შეუქმენი ქალს, ყოველთვის გიღალატებს. ყოველთვის გიღალატებს. თუ თვითონ არ არის დარწმუნებული, რომ შენს გარეშე სხვასთან არ შეუძლია იყოს ბედნიერი. გავაგრძელოთ, მეგობრებო, ივანო კროპირის ხომილიები. და ეს უმეზოდოდ არ ხდება, რომ ჩვენ ნაჩქარევად განვჯდით ჩვენ მეზობელს, არამედ ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენ გვიყვარს დადანაშაულება და მოცემული დანაშაულის პოვნა ადამიანში. მე ვამბობ, უნდა შეგვეძლოს ასეთ მდგომარეობაში დაცვაზე პრეტენზიის განცხადება.
Anu, vin gaamartebs amas, vin daicavs im adamians, vin sqvis tsodebshi da sqvis tanashaulebshi kekeba da mosakitkhebze dadis. Sheidzleba rom datsvis prezident pretenzia kondes am adamians, ro vinmem is adamiani daicvas. Miukhvedot imsa rom martalia tavis ganschashi. Ise unda gamoiqlos is chveni mozdravi mzera da is boroti surulebi romelsats gonebashi vatareb. Ასე ხშირად ვაღიარებთ სამარცხვინო უწმინდურ აზრებს თვალების უნებართო ხეტიალიდან, რა საჯელი არ უნდა შევინარჩუნოთ და უნდა მოითხოვოს თუ არა მიზეზი ჩვენი შეურაცხყოფისათვის. რადგანაც უფალი ამბობს, ვინც თავის ძმას ეტყვის სულელო, ჯოჯოხეთის ცეცხლის საფრთხე ემუქრება. როგორ შეგვიძლია ჩვენ დავმშვიდდეთ, გავხსნათ ჩვენი ბაგეები და ვამოძრავოთ ჩვენი ტუჩები, საერთოდ თქვათ რამე, როდესაც რაიმე დიდი ან პატარა საპასუხოთ, როდესაც ჩვენ თვითონ გთხოვოს უფალი, რომ საკუთარ ძმას სულელოც კი არ უწოდო. არამხოლოდ ნაჩქარევად განსაჯო და მოითხოვო დაცვის პრეტენზია, რომ დამნაშავე დასაჯო. Aramet damnashavisats rom moekce ise rom sulelo da sheegeto utsodo jojoxetis saptxis saptxe emukreba asatan ganacheni gamotandili ak uko im adamias me ki ar uarqop sachelakh sulelebas ara ak me uarqop adamiani romelits shens tsodvebse nadirobs gaxseneps tsarsu tsodebs da წიხს გაჭერს და გეუბნება, რომ აბა შენეს რო გააკეთე, აბა ეხა შეიძლება გინდა თავი მარტო. და შენ ვინ ხარ, რომ ჩემს სოდებს მიუთითებ? როდესაც შენ თვითონ სავსე ხარ და შენზეც რო იგივე ილაპარაკოს, მე როგორ გამოვა ეგ მე? იგი ანალოგიურად რომ მოგიტრიოს ვიღაცა და შენ რომ მოგიტავოს მაგას. რა, იმდენად სუფთა ხარ შენ ღმერთის თვალში, რომ ფიქრობ გაქვს იმის უფლება, რომ შენ ჩემი წოდები გასაჯო? მაკდონალდსაც მიხოდი უკვე, რა ვიცი, მო. მაშინ სიყვარული ხდება ეს და არა იმით, რომ მეწოდა სულელო, შეესეთო, შეისეთო. თუ შენ მე მიწოდე პაპას, რომ ეგეთი ვარ. შენ თუ გიყვარს ჩემი თავი, შენ ეცდები, რომ მომეხმარო. მიმიყვანო სიყვარულამდე და სორგზას დამაყენო. და რა ის, რომ შენაც დაიმსახურე, ამის გამო ამას გიზავთ, იმას გიზავთ. ფეხები არავის მოჭამოთ რა. მართლა ნაძილებო თქვენ და მართლა მოვიდა ხელში. აი საიდან ებადება ბოროტება, ხედავ? იმათ ზუსტად ეგ უნდათ. როდესაც შეგატყობე, რომ შვიდი ხარ, უხდები ყოველგვარ ბოროტებას და სათავეს ცოდვის ფესვისა, რომ ბოროტებიდან არის მისივე შემოსვლა შენს წინააღმდეგ, ეგრევე წყვიტავენ შენთან ურთიერთობას. რაღაცა იმართებათ, როდესაც სიყვარულს ანახებ გამეგე და სიმკაცრე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არავის არ უნდა დაჩაგვრინო შენი თავი. მაგრები არიან რა. სხვის დანაშაულებაში მაგრები არიან. მაგრამ საკუთარი თავის გამოსწორება არ უნდათ. არა, საკუთარ მეძაობა სამართლებრივია, კი, როგორ არის? ქალებში ვეთავდივართ. ცოლის ცოლს ფეხებზე კიდია და ცოლს რო ბილწავენ იმ ქალებში სერულით, მაგაზე არ ხვდებიან. არა უშავ რა, ავათ არიან და მკურნალი ჭირდებათ. მოდი ესე უყუროთ, როგორც მათ ამატყოფებს და ჩვენ თუ გაუბრაზდებით, რომელი ექიმი უბრაზდება ამატყოფს, რომ უი შედამპალო, რატო ხარ ავად? არც ერთი ექიმი არ უბრაზდება, ხო? ხვატყობს, რომელსაც კურნალობა ჭირდება. უფრო მეტიც, რაც შეეხება ამ ამოგზნობებს, რომელსაც უშვებთ ჩვენს ლოცვებში, მარხვაში, მოწყალებას, თუ ჩვენ დეტალურად განვიხილავთ მათ, მე არ ვამბობ, რომ ღმერთი ვიყავ, ღმერთი გავხდით ან ვიყავთ, არამედ ჩვენ თვითონ ვინც ცოდულები ვართ, ამის გაკეთება უნდა შევძლოთ, თვალები ზეცისგან ავწიოთ. აი როგორ რაღაცას ამბობს, იცი? თუ ჩვენ დავიწყებთ ერთმანეთის დადანაშაულებას არა გამოსწორების მიზნით, არამედ მოსაკითხებით, ხო, მოკითხოთ ადამიანს და დავსაჯოთ, დათოთ შეასავთ, მაშინ ჩვენ თვითონ ცოდვილები, რომლებიც არაფრად ვაგდებთ ღმერთს ის სიტყვას, ხო, ღმერთი გეოვნება, რომ არ იყო შურის მაძიებელი, არაფრად ვაგდებთ აი ამ სიტყვას, რომელიც დაგიწერა ცხვიწი, როგორ აპირებ შენ თვალები აღაპყრო ზეცისკენ და შეხედო მამას, რომელსაც შენთვის არ მოუცია უფლება იყო მსაჯული და განაჩენი გამოუტანო სხვებს?
tăcii să fie. Și n-am asim să curăp și n-ai ha, ce de aia se iză. Se bogiva, aici trebuie. Oi la vari, n-ai capar ce ai bule biarin, acum ati tu așa, ba, rohberti rob, dușo la vari, n-ai martar uar se uzda. I se da, de ba, obedule, ba, mai dam iasut, hole ba, șuir mu, saidan, ne marte ba, ura, da, așa, ba, uitus. Da, be urică, mă, mi se venea, ide o să-mi scau se situa. Rada așa, ulei, oni se tira șeț de euro, verga lui Halios, obedule, ba, orice ca da, ce tipi si cu disra, da, ne ut Halios, tot imitom, ce marte ba, es. Roșen, vii rațis. Vii rațas, mă, oas. Așa, interes. Ali madame mea, mamici, da, așa, așa, ne ține și arapati. Ca de oare, te mochit. Da, vin mochit, așa, upale barom, s-a cutar tauze și uriziu. S-a cutar tauze cam și uriziu, mi se zieps. Ii se cumerti în așa pasul să te simte, am bob scumerti, meu al și uriziu, kebe. Memiu a kebe. S-a cutar tauze cam și uriziu, ariziu, geoneba. Am a scumerti geoneba, meiar geoneba. Dar tu Iesus mami sitcăp să rusmen. Tu și tu zgmeti ubrăut ramazi sitcua rumbiz gana smarto kurtheb să dat trezelubas igheb. Da ginda romi iho, da gonia romi scoa tu samas mugani ceps. Rana era trudu să cien sakutar tamneșa uite sakutar ter sarpati iobda. Psihologic să sarut ce nep. Vom cam uite si stau isporote vida. Ei, ramagalit sa zloșina, amit imporut adamnes. Ca ar tuli, ramagobri, vodamia tunurti. Tu vii ca sa mogoda șars mogid, sa imeho urasi mogid, sa rada asilari mogid, sa da raga stema gaket, ho. Ca o neba ara urasi mogid, ca da umtki se rai, asilari tu urasilari. Vinari martale, vinari tuvani, ikra chacere, vira chacere, imadra chacere. Ai șari, ra șaru să aidă moite halu galigia. Porute pas mize ze arce de. Pata ragața și ei leba eha. Șari modele ras mi smit vopșe istu se hatra. Caetri ta kit. Ai ege ti ragața. Porute pas mize ze arce de. Ne bismen ragața de șegizia. Camogicius ra agresiv. Nu uite om hun. Vimit pe patius se mețu se patius. Magra vimit pe patius se rațus. Mei mas veri de vide sau tutarat se patius. Patius se mai aș camui hate. Iesu Christus situ ebis musmenești. Iesu rasa vops. Tu ești zgomotit, ușor, tău ești simțit la ușor, de ce se simți nebazcat de tot? Tuli, ho, arare se marte viro, cu atât îți rămâi iesom micuars. Tu ce cuars dai tău ești așa ce gămune, bai sîi tuva. Mă usmi ne câră, unul dai tău, arare martom smen de arare mecem strule beli nai co. Rat șeheba motuhebeps. Romlepsat șoen bigulne tertimanetis inahandek. Vakept tmas ahla, sanamisim opeba șoentan. Da, voi la pară că ai bine megobars, rogurți megobars, o desați isaris chuentan. Magam rogurțe, dau ce bine marto, da, is chuentan agararis, e greu lans hot mas. Ați ai hot în ideea că am să pus, vin mă uidera. Și guzni am cu la prismere, s-a zgeli satana. Antul, rahaski șorișeni, pizian, șenit uilevi. Așa ne trucio ne bebe ritii martle taos. Așa ne dăhugam, uite, stăm ochi de bulevaru, te apate și e da mie. Mă eu se coarule, ui, și aici mi-e ce-mi megobare. Ca uite, tu ale, ești, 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 იქნება თუ არა ის უსამართო თავის რისხვას და თავის შურისძიება შენს მიმართ. Და არის თუ არა ვალდებული როგორც შენ მიდიხარ მოსაკითხები ისე მოუდეს და მოგთხოვოს ამ ყველაფრისთვის. Მზად ხარ შენ ღმერთის მოკითხოს გაუძლო. როდესაც ის შეიმოწმებს შენს გულს და იწყებს შენ შემოწმებას შენი გულის შემოწმებას. ეგრე ლევან შენ თუ აპატიებ და პასუხს არ მოსთხო აუცილებლად ღმერთი მოსთხოს თანაც მალე. Dar tu si că te scapete de madluba sarget cu ea, că harude se adgan upali că tu smis sa naslat zicaș. Iar ti s-ar igă și serieru. Tu ada mi-a si că te scau că te buda pate uite ma s-ar mie, că pom hmertat moale caos, moale hmertzihti oșen,
მაგალითად პული ასესხე ვიღაცას და აღარ გიბრუნდებს. შენ კიდე ღმერთთან იჭვლე. ღმერთს ქნი შენ მოვალით, იმიტომ რომ ღმერთმა გითხრა ასესხე გაჭირებულს და ნუ აღარ მოსთხო. როდესაც ის ადამიანში არ გიბრუნდეს ფულს, ის უკვე ღმერთის მოვალი ხდება და ღმერთი კიდე შენი მოვალი ხდება, რადგან სიტყვას დიდი მნიშვნელობა ღმერთის სიტყვას დაემოჭიდე, გითხრა ასესხე აღარ მოსთხო, ვაკეთებ ამას. Tu ar gibrunebs. Ucoi gmerci xti movalit, imitoro gmerti pasuxisgebelia qovi tavi sitqas. Shen aruna mostxo, bolomde una iqo ro ar mostxo im shemovales ukan sheni mitsemuli puli. Mi ande gmercisits. Yesu ambobs. Visats tken gan amis tsageba surs meures gaatana. Ar daukavot araperi. Надганс боротебас боротебит ვერ აღმოფხვრით. ხოლმე ხოლმე სიკეთით და მოჩილებთ. რაც ყველაზე მეტად აღიზიანებს ეშმაკს. საბაბი არ მიცეთ ბოროტებას და ადგილი არ დაუთმოთ ეშმაკს. რომ ჩვენს ცხოვრებაში ხელები აბოტინოს. ამიტომ ჩვენ არაფრის დამტოვებ წამღებები არ ვართ იმ ქვეყნად, არც გონების, არც არაფრის. ჩვენ მხოლოდ ერთ-ერთი რამის წაღება შეგვიძლია. ეს არის ღირსების. Da, მადლიერების. Ყველაფერი დაუმსახურებლად მოგვეცა, სხეულიც ნაჩუქარი გვაქვს და ის რასაც ღმერთი წყალობს და გვაძლევს სამსახურს, ესეც მის საქმეს მოვახმაროთ. სიყვარულში და აღმშენებლობაში. როცა სხვები განიცდიან ბოროტებას და სხვის უბედურებებს საკუთარ გასაჭირად ნუგეშად მიიჩნევ, რა გამართლებას პოულობ ღმერთის თვალში. იმ ფაქტზე, როდესაც შენ თვითონ გიხარია, როდესაც სხვები განიცდიან ბოროტებას და სხვის უბედურებებს საკუთარი გასაჭირის ნუგეშად მიიჩნევ. არა, არა, ვართ ეგეთები ადამიანები, ვაღიაროთ რა, არ გიხარია სხვის ბოროტება? მე პირადად მიხარია ხოლმე, ხო, რომ გავიგებ სხვასაც ოჯახი რომ დაენგრა, ესე იგი აა ლივან რა გადარდებს, ნახეთ, აი ესე იგი ეს გლობალურად არის უკვე და არ იდარდო შენ მარტო ესე არა ხარ უნუგეში მოგეცემა. სხვის უბედურებებს საკუთარ გასაჭირის ნუგესად მივიჩნოთ, მაშინ რა გამართლება ვიცევს ღმერთთან. ისე ჩვენ თვითონ ვართ მოხარული სხვის უბედურების. სანამ გაგიფუჭდებოდა კბილი, იქამდე ხო სულ ყველას აღიქონდა. ამამუკა. მეხუთე სტროფიდან დღეს ამით დავასრულოთ რა. იმედია საინტერესოა ესეთ საუბრები უნდა იყოს ხშირად. დავი, ზოგჯერ ალბათ ეკლესიაშიც ვერ მოვიზმეთ იმას, რასაც აქ საუბრობ რა. Ara, ese siamaqi tkmuli, ratkma unda me vikadi tu davikadi uplit unda davikadi. Ratkma unda uplisa qovelive da mis khelshia qovel zala uplo. Todilebis dashchisets. Daushvat chven sazemo shekrebebze, chveni ugundrebis gamontatsesebuli sasjeli, rogor ikneba chveni mdgomareoba. A chveni ugurevnebis gamo, chven sazemo shekrebebze gamotaneli kanachenis სასჯელის შემხედვარი როგორ იქნება ჩვენი შინაგანი მდგომარეობა. აი ეს შეიკრიბებიან და გამოვაქვს ჩვენი დანაშაული, აი როგორ იქნება მაშინ შენი სულიერი მდგომარეობა. სანამ ჩაიდენ იქამდე იფიქრე ამაზე, როდესაც შენი სასამართლო მოეწყობა. მერე როგორ იქნება? იქამდე კი არა, ის კი არა რომ მოხდარი ფაქტის მერე დაიძაბო და უი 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 ჩავარდე ის რაღაცა შიში. იქამდე იფიქრე იმაზე, სანამ ამას გააკეთებ. რომ შეიძლება ჩავარდე ესეთ შიში და გიგიგრძთო არა ამის გამო აი ეს და ცოტა რა ანუ იქამდე ვერ ფიქრობ ამას რომ ამ მდგომარეობაში ჩავარდე და ძალიან ტკბილია ხდები შეფუთული ლამაზი გიზიდავს აკეთებ და აღმოჩნდები სასამართლო წინაშე უცბად და მერე უკვე რთულია შენი მდგომარეობის გასჭა და განხილვა ეს რაც შიში ხდება ამიტომ ამბობს პავლე ის ივანე კროპი რომ მარხვა ეს არის ის რომ შენი სინდისი, განწმენდილი სინდისი თკბობა მარხვა. განწმენდილი სინდისი თკბობა, რომ რა შეიცვალა შენში, რა გამოასწორე, რომელი ნაკლი გამოასწორე.
Adara is rubrot me ce mi ucime lus me lobit, ragasa is eti arshi ucia merac. Marhoși ac zarul în conda. Tatua de vargi marhuri, e kere sa etu tazărșe slu suplebă țara. Tazărșe kere eklesiș moziere obidenac ganga gilebim drobebit. Sana margamu osoreb șez nakzara, ragatsa cinsula arik nema șen suglie țorebași. Ho, ჩვენ ხან ხშირად იგეთ თემებზე ვსაუბრებ ხოლმე, რაც საერთოდ არ ეხება ბიბლიას და წინასწარმეტყველებას და ღმერთს. Და ძალიან მრავალ სიტყვაობთ რაღაცა აი პაი რაღაცებს ვიძახით. Და გვაუწყდება რომ ჩვენ ღმერთის წინაშე ვართ პასუხისგებლები და უნდა გვახსოვდეს ყოველთვის მისი სიტყვები. Aba gabadita romelime magistres rodesas ilaparakebi sheustore sitqoan ragatsas gadautani tema sva ragatsaze da ise dailaparake laitat fekhebze daikidu tvak imis laparaki rad gomarobas gamoiqves is magistris shensmima tundats megobars gauketo eseti ragatsa fekhebze daikidu mis gulis gevil mis saubari tu ki igrznob madgan ukome khsakhes kho ukma gamokhvat gamokhvatulobas rom shen ganeqnat es damokvidebuloba rauden upro eqineba gmerts rodesat shen mastan bedavaset urtiertobas narabrata ar agret mis sitqas saertot arjideba mera biblia et mera ar mekhep rodesat shen valdebul khar shen tam is adamiani kerali magistri da vigats shen khar ყოველგან ხედველი და ყოველივე მოცული ღმერთის თვალთა წინაშე რომელიც მისეზე უბწყინვალესია და უფრო შუჯერ უფრო მეტად ანათებს მისი თვალის მზერა როგორ ბედავ ღმერთთან შენასა თუ ურთიერთობას რადგან თუ ის იქნება რომელიმე უფრო გამორჩეული კლასებიდან ის მოგთხოვთ კომპენსაციისას კი ასეთი შეურაცხყოფისათვის. აი თუ ადამიანი რომელსაც თქვენ არაფერადგეთ მის ლექციებს, მის საუბრებს, რასაც გელაპარაკება ყურეთ არუსებს და ამ შეფეხება რაღაცა ისე დამოკიდებულება გაქვს და ისინი ამ შეურაცხყოფისათვის თავის კომპენსაციას, შენ კომპენსაციას ითხოვენ სანაცვლოდ შენგან, რაოდენ მოგთხოვს უფრო ღმერთი თავისი სიტყვების უგულებელყოფისათვის, რომელიც გიდევს შენ და არსარგებლობ ამით. Nu mi-ar mai interesa să rasme uneba cum ești tavolia, mi-ar asua că te ce mi tau istus, ce mi kete greu istus, ce mi kargat copil istus. Pe romul ghi kitheba, îmi pola pe pulze horari. Vinț pulis camo martas chagraus. Sahși ube dureba argamo ileva. Tumța gmerți mi-u hai o timisar un mas ase probian. Taqwas semen saqulebs atareben qulas gmertia keria pirze magram amodroulat upro didi zizghi aqt misi vidre siqvaruli dan es qovel dghiurobashi gamolindeba raga itkmis chven titoul chven ganze tuki chven ertmanets ar sheviqoreb da shegvizisqeba და არ მოუსმენთ ღმერთის სიტყვას, რომელიც გეუბნება, რომ თუ შენ ძმას სულელოც კი უწოდე, გენიის თანამდები ხარ. ანუ საჯდილ სახარ დაქვემდებარებულ, თუ შენ ძმაზე, შენს მტერზე თუნდაც, შენს მოყვასე, ადამიანზე, ნებისმიერ ადამიანზე ხარ გაბრაზებული და წყენა გაქვს ჩადებული. იმ წყენიდან შენ მოკითხავს ღმერთი. იმას ხო თავისთავად დასჯდის ხარ ცოდვილებს, მაგრამ თვითონ აი ადამიანზეა რა საუბარი. Შენ თავს თუ შენ არ მიაყენებ დარტყმას, ხო არ მოგაყენებ დარტყმას. ამიტომ სანამ დაგარტყავენ, იქამდე საკუთარ თავს დაუსვიკითხვა. ვიმსახურებ თუ მე არ დარტყმას. და თუ არ ვიმსახურებ დარტყმას, მაშინ რომ დაგარტყან, არა სამართლიანად, მადლობა მოუხადე ღმერთს. არ შეგეშინდეს მახვილისა და დარტყმის. ყოველთვის იყავ მტკიცედ იმაში, რისიც გწამს. ეს არ არის უდანაშაულობის სინდრომი, ეს არის ზუსტად ის რომ ამით შენავლენ რომ შენაც გააკეთე ეს წმენიდან გამომდინარე გააკეთე სიყვარულიდან გამომდინარე და არა უსიყვარულობიდან ნებისმიერ რამ რაც სიყვარულიდან არ კეთდება არის ცოდვა
ამიტომ რასაც სიყვარული და ნაკეთები ვიღაცა მოდის და კითხოს, ანუ რო ვითხარ, მოსაკითხზე მოდის და ითხოვ შენგან რაღაცას პასუხისგებლობას, ხო? Პირველ რიგში მე ვარ პასუხისგებელი არ ადამიანის წინაშე, არამედ იმ ადამიანის წინაშე, ვისაც მე რამე დაუშავე. ვისაც რამე ვაწყენინე და არა ვიღაცა კონკრეტული პიროვნების ავტორიტეტის მიმართ, რომელიც მეუბნება და მიმითითებს იმ თემაზე, რაც მისი საქმე არ არის. იმიტომ რომ ჩემი საქციელით მას შეგვეწყობა არ მიმიყენებია მისთვის პირადად. აი ხო არის ადამიანები, გაიგე, ტრაქსურა თამაშებენ რა. ერთადგილს რა თამაშებენ რა. აი ესეთ ადამიანები ძალიან ბევრი არიან, რაც რო არ ეკითხება და იმ თემაში რო წვრისაყოფს. ამიტომ მე არავის ცოლქმის ურთიერთობაში არ ვერებ. თუ ეს არ არის გამოწეული ისედაც ღმერთიდან, თუ ღმერთი არ ერევა იქაც. Toro, ca uisul meu, dau-i ticole, ba și ratco, avui un șens cole, da șens cmeps miuțem, sam si zavot, frisit dați obiam, zisit, da, colea da ina ca usamas, șens tavalți în gaua că te amas radgena, ce mi-e sit cu alda ița uita, uia sota nimrușe, ca ți mă calda mas mi si cole țar. Amit un hmerti, hovel twist, itros, tavisas, șenda. Ეს არის ღმერთთან ურთიერთობა. არ არის რაღაცა უბრალო ლაპარაკი რა. ერევა ადამიანის საქმეებში, ერევა ადამიანის პირად ცხოვრებაშიც ერევა. ღმერთი დამას იყენებს შენი ძმებიდან, ვინც შენს გარშემო არის, რომ შენ თუნდაც ვერ გაიგებ ეს რა მოხდა, ეს როგორ გამიკეთა ჩემმა ძმა კაცმა. აი სად არის ღმერთის საქმე. Și rugala tot de șans solos. Zustădat, ai de da gibruna. Dai în aher, rugul în tkivne ulia, rugul să-ți vin me calatops. În tkivne ulia. Ai să-ți tkiv de șans solos, să-ți vede să-ți în halatop. Hai da, rugul gibrun de pacola pe ei. Tu mai tu ara patie, pșeț arge patie. Hai la damia nimic. Schuistui, stuți, ca nisra, ca stau, stau, suke, te stuți. Ai ramagari, sa-ți ce-a tocmet mai si cu alul, hai da, ai. Sastauli obrod kamoukulevelia misi sibrzni ra. Sanam chuen ragatsas gamchvida da gamchit iman tsinastaris tsis uko qolaperi ra lamaze dalagdebda qovli. Anu fakteura chen shenindebas ki erasule pasuleb gmertis nebas. Imitoro borotebats mertma shekna avitghistvis. Avitghistvis da shekneliya is tsodvilebistvis. Tsodvilebistvis shekna ubedureba. Amzadebdia qovlgar ubedurebas chvenze samartalianato. Ამას ამბობს გადასახლებული დედანატირებია ბაბულო ნაბუქოდონოსორის მიერ იერუსალიმ აოხრებულიდან გადასახლებული ადამიანები ამბობენ ამას. ლოცულობენ თავიანთ ტრებზე წარმოიდგინე. ბაბუკ წინასამეთქვით. სამართლიანი ხარ ყველა შენს სასჯელებში, რადგანაც სამართლიანად დამზადებდი უბედურებას ჩვენზე. თუ ეტყვით რომ ღმერთი კასტმოყვარია, მე არ დამჯდის, იმიტომ რომ კასტმოყვარია, მაშინ როდესაც ის ჯის, რა გინდა თქვა რომ აღარ არის კასტმოყვარე? კასტმოყვარეობა რა შევლინდება? იმაში რომ შენ რომ უყვარხარ, იმიტომ გწნის და იმიტომ გჯის, რომელი мама, რომელსაც უყვარს თავისი შვილი არ წვნის მას. გაგიგია თქვენ ესეთი мама, რომელსაც უყვარს თავისი შვილი და არ წვნის მას, არ წკეპლოს. შეუძლებელი ადამიანი გიყვარდეს და არ დასაჯო. დასაჯო არა ის, რომ გაწკეპლო და მათრახები ურტყა და რაღაცა მოკლა და რაღაც განადგურო. Არა. გამოწვრთნა სიყვარულისთვის და ასწავლო ჭეშმარიტების გზა, რომ მეორე თიშესტომ აღარ გაიმეორებს. გაითვალისწინეთ ცეცხლის მდინარე, შხამიანი ჭია, საშნელი სამშობლო. Sădăt scola pere și șuri da ghia ikneba. Ipi cretrom isra cahla da parulia mașinu da gamoțkate. Smagram unda apat i-o șin smuqa scola e scodu. Romelic manam de elu da mat kam zhvonebas. Dar odi sas kam zhvoneb, sak moix neba misi braldeba șin zinaș. Dar odi sas cahla nam cahore bidan. Dar mo igri jau am tanașa ulis kuznobas. Mis zinași rom kakus izri. Mașinile sunt verenere, tu ești gata, ușupete, am ceacru pisc.
ასე რომ თქვენ მიიღებთ იმაზე დიდს, ვიდრე გაძლევთ შემოქმედი ღმერთი. როდესაც თქვენ თავისუფლდებით შურის ძიებისა და ზიზღისგან სხვის მიმართ, თუნდაც მტრისგან დამსახურებულად. Tu da un sahure blat. Ce ești la ceau din etă tanașaul? Irați arcetma aricis. Magram ce un intanașaul cu prisina și ceva s-a mai adesut. Dar odată să-ți picrop tromim trez ce un intu de vechiulas toași ca muș care au deba. S-a jarut. Ce ești nu tot chiuis, o egoari s-a șcelis. Cahse nebis. Camo. Guachchops sindis. Tumca e sirtsvili. Imdina didi ar aris, randinadats sasjelebi. Chveni mezoblis mimart ganxortsirebuli patiebis gzit ki ganzmedis shesadzeleloba arsebobs. Anu qvelaperi is, rats chvens tavs ekheba gadis chvens mtrebta da chvens moqvastan ganxortsirebuli patiebis gzit. Როგორ არის მომოჩენოში? როგორც მე ვპატიობ სხვებს, ასე მაპატიე мама მე. ეს ფაქტურა თავის დაწყევლა. პატიობ კი შენ წეს არის დებწენას გულში და ზისხს. ძალიან რთულია, ხო მესმის ძალიან რთულია. შეიყვარო შენი მჩაგვრელი. როგორ კაცო იმან მე მემტრო როგორ უნდა მიყვარდეს? ქრისტე უნდა ამას. ამაში რაღაც საიდუმლოდებს, ამაში რაღაცა ჭეშმარიტება. Amași cadar ce nisc zahari. Radgan ați erta dertira amrat și ni ganț mi da șchez ghițcops. Vesaris și ni mtăris mi mărt ca încurțele vuli pati epa. Romări ce ni ganț mi da șchez de bluba scazlus. Ola vin scoas ușaveps, rames și s-a cutartaus ușaveps. Tu ești cargat ca catuț nobire, vulcan sunt deși mașini, dar spune bulii ca uitro. Tu ești vins boros, ghicetev, si sama girus mi ieps. Hmertisca. Tu umerti gomartev, ce ești vigam, o ce ești naude. Unda apat, eu și ești mocos, scoila ești sodul romelic, cam jau nebam de elota. S-a nagat pe tep. Dar o să aghierep și ești naș și am pral de pas. Tavis braldebas aghiereb shen sinashi. Uprotsore tavis tsodebs aghiereb shen sinashi. Qvela misi braldeba ixsneba. Imitoro man aghiara. Zogs aghierebats uchis. Ara marto gamotsoreba, aghierebats ki uchis. Rogor mes rogor damemarta, mi amas rogor aghiereb. Iudas tsan gauchirda aghiereba. Tumtsa gabeda aghiereba, magram arapatia sakutar tavs. Rogor gabede, bicho es ra gaaketi. ან რაღა გამოქონდა, ან რაღაც უყრიდი იმ ფულს. ეს როგორ შეგეშალა, ბიჭო? წავიდა თავი მოიგო. ძალიან რთულია კიდევ ერთხელ ვიზახი რა ეს ადამიანის შინაგანი მდგომარეობა, რას ფიქრობს, რას გულისხმობს შენზე, გულში რა უდევს, პირით გეუბნება, კარგს გულში ბოროტებას ფიქრობს. მარი და ღმერთო ესეთ ადამიანებს. უკეთესი შენ მე არ ვიცი ადამიანების ამოცნობა. Albat ce mi-e pildă pe robot, ar fi să-i dați o ară cam de. Te ești ușchit, că ești un mic amsajon. Nimic tot ce mi-e amicenu, hot, metia. Mi era ui sarcam și nimic a ghebit rom. Musa chit hebzi am tau diuar, da, viața asta obișnuitul omul ștep să atoce ai din ei. Albat am itomat mi-e arcam și ei, nimic tot rom. Ghmertma chemshi ver moțebna amis survi ro vigatsastvis mushtevi merta. Amitomas damitsos mis, rodesa chemten momakitkhos. Chems danashavuliks momakitkhos. Moklet chveni mezoblis mimat ganxortselebuli patiobis gzit ganzmedis shesadzlebloba arsebobs. Apatie rom gepatios. Tvit Moses da Samuelits rom dadgnen chem tsinashe. Ambobs upali ghmerti. Agar მომიბრუნდება გული ამ ხალხზე, მომაშორე წავიდნენ ისინი ჩემგან. იერემიას 15:5. აქედან გამომდინარე, კი ის, ვინც ღვთის რისხვას განაშორება, უნდა იცავდეს ამ ცნებას. გულში არავინ განიზრახოს ბოროტება მოყვასის მიმართ.
და ყალბად დაფიცებას ნუ შეიყვარებ, რადგან ძულს ეს ყოველივე, ძულს ეს ყოველივე ამბობს უფალი ღმერთი. ზაქარია 13:7 რუის 17 ნახეთ ეს მუხლები, ესე იგი თამამ მნიშვნელოვანია ჩვენ თითოეული სიტუაცია უნდა დავაფიქრდეთ. გულში არავინ განიზრახოს ბოროტება, არა მარტო განიზრახოს, არამედ არც დაიტოვოს ეს ფიქრად. და არც გონებაში შევინახოს ვინმესთვის ზიანის მიყენება. მოიშურე ეს წყრული შენგან. წინააღმდეგ შემთხვევაში შენ საკუთარ თავს დაიტანჯავ და აღასრულებ შენს თავზე უფლის რისხვას. იმიტომ რომ გეუბნება, მე ვარ შურის მაძიებელი, მე მიუზღავ. რა შეიძლება იყოს უფრო სავალალო, ვიდრე მუდმივად გაბრაზებული ადამიანი? ადამიანის მდგომარეობა. აი რა მდგომარეობა შეიძლება იყოს უფრო სავალალო, ვიდრე მდგომარეობა იმ კაცისა, რომელიც მუდამ გაბრაზებულია? და როცა როგორც მანიაკები, რომლებიც არასოდეს სარგებლობენ სიმშვიდით, ასევე ის, ვინც განაწყენებულია და ინარჩუნებს ტერს, ტარობას, არასოდეს ექნება მას რაიმე სიმშვიდე. განუწყვეტლი მძვინვარებს, როგორც ამას აკეთებს და ყოველდღურად აძლიერებს აზრების ქარიშხალს, ახსენებს მის სიტყვებსა და მოქმედებებს და ეზიზღება მისი სახელი, ვინც მას აბრაზებს. ვისაც გძულს და მტრები ყვავს, ეს ყველაფერი გჭირს. და ის დარტყმები, რომელსაც თითოეული მათგანი შეხედვით ვიტანთ, ხშირი და უწყვეტია. მოთუ მოგეწონათ ჩემი ლაივი, რაღაც გააზიარეთ ან დააკლასეთ, კითხვები დამისვით თუ რამე გაქვთ. გულში არავინ განიზრახოს, ხო ეგ თქვი, გულში არავინ განიზრახოს, ბოროტება მოყვას მიმართ და ყალბად დაფიცებას ნუ შეიყვარებთ, რადგან ძულს ყოველივე ეს ამბობს უფალი ღმერთი. ამიტომ როგორც გვალიგებს, ისე მოვიქცეთ მეგობრებო, განშა კეთილი მიზნისთვის, რომ ვამხილო და გამოსწორებისკენ მიუვიდეთო, სუ სხვა არის და განშა, რომელსაც უკვე მოსაკითხებზე დადიანა თავფირის მუშტებს უტყავენ თავფირში, ეს უკვე აღარ არის ღმერთისთვის მოსაწონი. აი ამის თქმა სურს უფალ ღმერთს, ბოროტებაა ესეც. თუ თაშხიეც მაგას ამბობს, ბოროტებაა ესეც. რაც გავაკეთეო, ორი იმდენი ამოვიდა იმაზეო, ერთ ბოროტება ამოკვეთე, სამი ამოვიდა იმაზეო. ამიტომ ხანდახანო ისეთ რამე ჩაგვადენებს, რომ შურის ძიებაო, ბოროტებაზე უარეს რამის გაგოკეთებინებს. აა ეგეთი არის სიტყვები თუ ტაშხიაში. ცოტა თუ ნახავ, წავიკითხავ ის რას ამბობს. უარეს ბოროტებას გაგოკეთებინებს ჩვენ შურიზიება, თუნდაც ეს სამართლიანი იყოს. ხო აი ადამიანი შეცდება და გაკადლებს რაღაცას, არ უნდა მოგივიდეს გული, თუ არა მან რომ თავისი შეცდომით ჩაიდინა იმ შეცდომაზე, უარეს ჩაგადინებს წინა და გაბრაზებაო. შედავ რა მაგალითი სიტყვებია, იგივე ხა რაც უკრო პირმა ისაუბრა, იგივე სიძახის ეს კაცის ეს თუთაშხია. ანუ არასოდეს გული არ მოგივიდეს იმ ადამიანზე, ვინც შეცდება და ცუდ რამეს გაკადრებს. თორე რაც მან თავისი შეცდომით ჩაიდინა, იმ შეცდომაზე უარს ჩაგადენინებს წინა და გაბრაზება. თუ შენ თავზე პასუხს აგებინებ და შენს თავის გამო შურს იძიებ, ეს სპორტება. ხო რა, დავასრულოთ ჩვენი ლაივი, მეგობრებო. მიდი ნაყოფიერი იქნება, უფლის კურთხევა ქონდეს ყველა ჩვენ გაზე, ჩვენს მენელებზე, კვატაროს მის სიყვარულში, მის წმინდა სიყვარულში. მოგვაბადლოს მამამ ყოველივე ის, რაც ჩვენ გვაკლია. მოგვიმატოს წმენა, გაგვაძლიეროს ერთმანეთის სიყვარულში და გვასწავლოს ერთთან სიკეთით ბრძოლა, როგორც ჩემს ლექსში დავწერ. ალბათ ქვენიც კარგად იყავთ, კარგად ხართ, მაგრამ მაინც იყავთ. არავინ არ ბედნიერ ბოლომდე დამეწაზე.